განუყურებთ თოქ-შოუ არგუმენტებს, ჩვენ საუბრობთ ნაფიც მსაჯულებზე და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან გიორგი მელაძე, ეკაბესელია. მაშინ ასე ქალბატონო ეკაბ საუბრობთ იმაზე, რომ საზოგადოებას უღირს, თუნდაც ის იყოს ხარჯიანი, ამის წოდით შეგვიძლია გავითვალისწინოთ რა ეკონომიკური და სოციალური ვითარება ქვეყანაში, მაშინ როდესაც მოსახლეობის ნახევარზე მეტი სიღარიბის ზღვარს ქვემოთ არის და მოსახლეობის ნახევარზე მეტი ოფიციალურად შიმშილობს უკაცრავად, მაგრამ იმაზე დიდხანს მსჯელობა ეს ეკონომიურად უღირს თუ არა მოსახლეობას, მე მგონი ზედმეტია. თუ ეს სისტემა, მაგრამ სამართალი ხო გვინდა? აი ეს უნდა მეთქვა სწორედ, რომ თუ ეს სისტემა მოხსნიდა იმ პრობლემებს, რაზეც ვსაუბრობდით ჩვენ, ანუ სასამართლო გახდება ეფექტური ხელმისაწვდომი სამართლიანი და ამოუკიდებელი, რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გაიყო ამისთვის, მაგრამ როცა ზუსტად ვიცით და მე სწორედ ამ ჭრილში ვიხილავ ამ სისტემას დღეს და არა 2001 და 2002 წლების ჭრილში უკაცრავად და შევეხები იმ პერიოდსაც, როდესაც სასამართლო სისტემა ასეთი დაქვემდებარებული პოლიტიკურ ხელისუფლებას არასოდეს არ ყოფილა. ვინ და მე ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ პრაქტიკოსი იურისტი ვარ და შეხება მქონდა იმ სასამართლო სისტემასთანაც, ამ სასამართლო სისტემასთანაც და როდესაც 2001-2002 წლებში ახალ საპროცესო პროექტზე მუშაობდით, რომელიც ვერ იხილა ვერავინ დღეს ინათლეზე და ისე გადაკეთდა და გადმოკეთდა რაღაცა სიმახინჯე მივიღეთ და ძალიან გულისწუხილით ვამბობ ამას და როდესაც ვარდების რევოლუციის მერე უკაცრავად 100,000-ზე მეტი ადამიანია გასამართლებული და 150,000-ზე მეტი ადმინისტრაციული სახელი აქვს დადებული და რამდენიმე გამომართლებელი განაჩენია სულ გამოტანილი ამ 6 წლის განმავლობაში, რას ვამბობთ, რომ ნაფიც მსაჯულთა სასამართლო 119 მუხს რო შეეხება, სასამართლო დამოუკიდებელი გახდება? ეს არ არის თქო, აი დღევანდელი მოცემულობით ეს არგუმენტი, რასაც გვეუბნებიან, მცდარია, ტყუილია და ვერ მივიღებ. აი ამას ვამბობ. საერთოდ ზოგადად ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი თქვენ ფიქრობთ, რომ არაეფექტურია და საერთოდ ამუშავებდა პრაქტიკაში. აი ხა რაც შეეხება ვერ მოხსნის იმ პრობლემებს, რა პრობლემების წინაშე დღეს დგას ჩვენი სასამართლო ხელისუფლება. პოლიტიკური ნება. სასამართლოს უნდა შეეშვას ხელისუფლება, მაგრამ ეს რეჟიმი ამას არასოდეს არ გააკეთებს. რა თქმა უნდა, ყველა ხელისუფლებას უნდა რომ მეტნაკლებად აკონტროლოს სასამართლო სისტემა, მაგრამ ამ ხარისხით რომ ის გაიხადო როგორც შენი დაწესებულება, ვერცეთ ნაფიც საჯულთა სასამართლო კი არა. ამერიკის უმაღლესი სასამართლოს ყველა მოსამართლე რო აქ ჩამოაბრძანო და დასვა ან პაატასილაგაძის ან კუბლაშვილის ან ვიღაცის ადგილას ვერაფერს ვერ ისამს, იმიტომ რომ ხელისუფლება პირდაპირ აკონტროლებს სასამართლო სისტემას. დღეს კონსტიტუციაში არ უწერია მოსამართლეებს, რომ დამოუკიდებელნი უნდა იყვნენ? რატომ არ არიან უკაცრავად? იმიტომ რომ ნაფიც საჯული არ უზის გვერდით, ეხლა სასაცილოა ეს. სასამართლო საქმედობას ის ხო არ ამაღლებს თია რეკლამები რო გადის, რომ ხვალ შენ გადაწყვეტ ქვეყნის ბედს ან რომელიმე გაზეთის გვერდს რო იყიდი, იმიტომ რომ სასამართლოს რეკლამები დაბეჭდო. მოქალაქე აი როგორც და გიორგი რო ამბობდა, წელიწადში ერთხელ მივაკერო, მოქალაქეები, რომლებიც საკუთარ თავზე ამოწმებენ სასამართლო სამართლიანობას. ისინი არიან მსაჯულები და სამოქალაქო საქმეზე უნდა ვთქვა. არგუმენტი, რომელიც უნდა უთხრა გიორგის, რომ არ ვარგა ის, რასაც ფიქრობენ, რომ სამოქალაქო საქმეებზე იმ ქვეყნებშიც კი კანადაში და ამერიკაში დარჩა დანარჩენი ყველა ქვეყანამ გააუქმა ფორმალურადაც და ფაქტობრივადაც სამოქალაქო საქმეებზე ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტი, იმიტომ რომ არ იმუშავა და არ იმუშავა იმ ქვეყნებში, რომლებიც ძალიან დიდარნი არიან და რომელთაც მაღალი სამართლის კულტურა. არ იმუშავა, იმიტომ რომ არ იყო აბსოლუტურად ეფექტური. ამიტომ შემოტანა ჩვენთან სამოქალაქო საქმეებზე არაფრის მომცემი არ არის ეს. და თავარ წუხილზე ვილაპარაკოთ, ნუ გადავიტანთ ნაფიც მსაჯულთა ინსტიტუტზე პრობლემების წყებას. თავარ პრობლემაზე ვილაპარაკოთ, რა გახდის დღეს სასამართლოს დამოუკიდებლობა. გასაგებია, უბრალოდ მე ჩაგეკითხებით ქალბატონო ეკამეიცია. იქიდან გამომდინარე, როცა თქვენ საუბრობთ, რომ მოსამართლეს უწერია კონსტიტუციაში, რომ ის უნდა იყოს დამოუკიდებელი თავის გადაწყვეტილების მიღებაში, მაგრამ თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ მოსამართლე არ არის დამოუკიდებელი სამართლის გადაწყვეტილებაზე. კი ბატონო, თუნდაც ხალხი საუბრობს ამაზე. კი 12 ადამიანი ის იღებს გადაწყვეტილებას და არა მოსამართლე შემთხვევაში ამ 12 ადამიანს ამაზეც მინდოდა არგუმენტის თქმა. ეხლა ვინმეს აქვს იმის ილუზია, რომ საქართველოს უკაცრავად კონსტიტუციით გარანტირებულ მოსამართლეზე თუ შეუძლია გავლენის მოხდენა. იმ 12 ადამიანზეც შეუძლია? არ შეუძლია, საწყალმოკვდავ ადამიანზე. შემთხვევითობის პრინციპით როცა იქნება ესენი არჩეული. მით უმეტეს შემთხვევითობით. არა, მე ჩემზე ვერა, იმიტომ რომ უკაცრავად ჩემზე არ მოქმედებს ესეთი ტიპის ბერკეტები, მაგრამ
ყველა ვერ უძლებს ამ ზეწოლას და როდესაც მოქალაქეებს სახში უვარდებიან, აწიოკებულია საქართველოს საპროცესო შეთანხმებები ახსენა, ის გახდა ბიუჯეტის შევსების წყარო და სამართალი გახდა როგორც იარაღი, მახვილი ხელისუფლების ხელში საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ განურჩევლად იმისა, ვის ეკუთვნის და არა 12 მოქალაქეს ვერ შეაშინებენ და ვერ მიაღებინებენ უკაცრავად სასურველ ვერდიქტს. კარგით, გიორგი, მაინტერესებს 12 მოქალაქის დამოუკიდებლობის აი ესეთი პრინციპი როგორ იქნება? რამდენი ადამიანის ჩამოთვლა შეგიძლიათ, ვისაც ვერ შეაშინებენ თბილისში? მე მეკითხებით ამ. აი, რამდენი წარმოგიდგენიათ, რომ ვერ ესე ვერ დავითვლით, გიორგი, მაგრამ ვინც არ უნდა დავითვალოთ, არც მე არც თქვენ არ ვიცი რამდენად მოექცევთ. ახლა ალბათობა იმისა, რომ ადამიანები, რომელიც თქვათ, საკუთარ პოზიციებს იცავენ მყარად და არ არიან ეგრეთ წოდებული საწყალი ადამიანები, მოხვდებიან ამ სიაში. ამ სიაში ხვდება დავაზუსტოთ, ან პატარა არეალი გვაქვს ახლა ამ წუთისთვის, ხო, თბილისია ლაპარაკი. ამომრჩეველი, ანუ 18 წელს ზემოთ ადამიანი, ხო? აი ამათ შორის რამდენი შეიძლება იყოს საწყალი ადამიანი და რამდენი შეიძლება იყოს ადამიანი, ვისაც საკუთარი პოზიცია აქვს და ამ პოზიციას დაიცავს. თუ არსებობს გარკვეული მაკომპრომიტირებელი რაღაცა, საფუძვლები კონკრეტული ადამიანის სისტემას აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, შიგნით ბერკეტები ჩადებული, ხო? 1 50 კაცი ირჩევა შემთხვევითი შერჩევით. 50 იწურება 12-მდე. თუ არის პრობლემა 12-მდე დასვლის, კიდევ მოიწევა დამატებით 20. ანუ არის მაქსიმალურად გათვალისწინებული, რომ არ შეირჩეს ზუსტად ის, ვინც უნდა პროკურორს, არამედ იყოს წარმოდგენილი ფართო არეალი კანდიდატებისა. მეორე, ორივე მხარეს აქვს შესაძლებლობა განახორციელოს დასაბუთებული და ეგრეთ წოდებული დაუსაბუთებელი აცილებები. მე თუ არ ადვოკატი და ვიცავ ჩემი კლიენტის ინტერესებს და ეს არის რეალურად ჩემი კრედო და არა ისეთი როგორც შეიძლება აქ იყოს საქართველოში, მაგრამ ვიცავ კლიენტის ინტერესებს, მე მაქვს 6 დაუსაბუთებელი აცილების უფლება 50-დან. ნებისმიერ 6 ავაცილებ, რომელსაც კი ვხედავ და ცოტა ეჭვი მეპარება. კითხვები არის წინასწარ განსაზღვრული და ერთი და იგივე კითხვებს ავთ მეც და პროკურორიც. ასე რომ თანაბარი შანსი გვაქვს შევარჩიოთ ის 12, რომელიც ჩვენი აზრით ობიექტურობასთან არის ახლო. თუ კიდევ წარმოიშვა პრობლემა. კანონში კიდევ არის ამაზე ტესტი ჩადებული. შესაძლოა საერთოდ თლიანი საქმე იქნას გადატანილი სხვაგან გასახილველად. ან ძალიან ესეთი კონკრეტული შემთხვევა იყო, როდესაც მაგალითად ნიუ-იორკის ჩრდილოეთში, შტატის ჩრდილოეთ ნაწილში მოხდა დანაშაული და დამნაშავეს, რადგან ის სპეციფიურ ეთნიკურ თემს წარმოადგენდა, ჰქონდა ძალიან დაბალი შანსი გამართლების. იქ იყო სხვა თემი და ეს იყო, ასე ვთქვათ, იმ თემში უმცირესობა. აი ასეთი შემთხვევები შეიძლება მოხდეს, როდესაც თქვათ გარკვეული ადამიანი არის, ან გარკვეული თემი არის, თქვათ, სტერეოტიპულად აღქმული, სხვა თემის მიერ შეიძლება საქმე საერთოდ სხვაგან იყოს გადატანილი. ესეთი ტესტი ძდევს. ანუ ძალიან ბევრია იმის შანსი, რომ დაცვამ თუ ის კარგად იმუშავებს, თავის საქმე გააკეთოს. და იცოდეთ, რომ ვერდიქტი უნდა დადგეს გარკვეულ შემთხვევაში სრული უმრავლესობით. ანუ ყველა უნდა დაეთანხმოს, განსაკუთრებით როცა უვადო პატიმრობაზე ლაპარაკი, უვადო პატიმრობას ყველა უნდა დაეთანხმოს. და თუ არ არის უვადო პატიმრობაზე, მაშინ შეიძლება ერთით ნაკლები არ დაეთანხმოს. ანუ თქვათ 10-დან 9 უნდა დაეთანხმოს და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტესტი, რომ თუნდაც ორ ადამიანს, როდესაც აქვს პრობლემა, საქმე ვერ გავა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს სისტემა დაცული იქნება აბსოლუტურად დაცვები არის ჩადებული, არის ხშირად მოყავთ ხოლმე არგუმენტად, შეიძლება პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ არგუმენტად იმისა, რომ ეს სისტემა შეიძლება იყოს დამოკიდებული, ანუ არ იყოს დამოუკიდებელი, ესე ვთქვათ, იმ პირობებში, როდესაც სასამართლოს სხდომები დაიხურა მედიისთვის, როდესაც ის არ არის გამჭვირვალე.